ჩემი ცხოვრების გზა ჯაზის და ზოგადად ხელოვნების სიყვარულია. მე ამ სამყაროში დავიბადე და მომწონს მასში ცხოვრება. მე მაქვს სიყვარულის ფორმულა, რომლითაც ცოცხლობ. ადამიანის სიყვარული ერთგულება და გულწრფელობა, სწორედ ეს არის ჯაზის ქართველი ლეგენდის გიული ჩოხელის ფორმულა, რომლითაც ის 84 წელია ცხოვრობს. მომღერალი, რომელმაც საბჭოთა კავშირის ცენზურისა და დევნის მიუხედავად მაინც შეძლო, რომ თავისუფლებისთვის ემღერა, დაბადების დღეს ახალი წიგნით აღნიშნავს. მე ვარ ადამიანი, რომელმაც გულიდან ამოიღო ის, რაც შეხვდა ცხოვრებაში. ეს არის ცხოვრების ლეიტმოტივი, ასე ვთქვათ. ეს არის ჩემი მთელი ცხოვრება, ჩემი შეხვედრები, ჩემი ფესტივალები, მოგონებები, ოჯახური ამბები, ჩემი შვილი, სატელევიზიო გადაცემები, პროგრამები, ევროპა, ამერიკა, რუსეთი, თუ ძალიან ბევრი ქვეყნები, ესე იგი თითქმის 30 ქვეყანა. ეს არის მოგონებები პერიოდზე, როდესაც ჯაზის ადგილი დიდ სცენაზე არ იყო. 50-იან წლებში დაწყებული კარიერა აკრძალვების მიუხედავად წარმატებულად შეიძლება ჩაითვალოს, რადგან გიული ჩოხელი, როგორც ჯაზ მომღერალი, ევროპის ესტრადის მომღერალთა საუკეთესო ხუთეულშიც მოხვდა და არაერთი ფესტივალიდანაც დაბრუნებულა გამარჯვებული. იყო პერიოდი, როცა დავიღალე სოლო კონცერტებით და გადავწყვიტე ერთწლიანი შესვენება გამომეცხადებინა. ჩემს ადმინისტრატორს წინასწარ ჰქონდა ჩემი კონცერტები დაგეგმილი სხვადასხვა ქალაქში და იქაური ადმინისტრაცია ჩემს რეკლამას უკვე ელოდებოდა. ავტობიოგრაფიული წიგნი დოკუმენტურ ჩანაწერებთან ერთად ლექსებსაც აერთიანებს. მომღერალი მკითხველს პირად განცდებზე უყვება. ამ ტექსტში ყველა იმ ადამიანის ამბავია მოთხრობილი, რომელსაც გიული ჩოხელის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი როლი ჰქონდა. გავიდა დრო და დაბრუნდა ეს ერთი ახალგაზრდა. აი, დაკარგე ყავს რა. სენიდან ჩამოვედი და ჩავაშვი ცხოვრების უბსკრულში. ბოლოს და ბოლოს მე ჩამოვედი სენიდან. დედა დამეღუპა, მე შვილი დამეღუპა და მე უკვე სიმღერა აღარ მჭირდება საერთოდ. და აი ამ მარტოობამ და ამ სევდამ მომაგროვებინა ეს ჩემი ცხოვრების მთელი აზრები. დავჯექი, მარტოობა მიყვარს ძალიან და დაიწერა წიგნი 4 წელიწადში. თუმცა წიგნის წარდგინებას მუსიკის გარეშე არ ჩაუვლია. ძველ ჩანაწერებს მომღერალმა სტუმრებთან ერთად მოუსმინა. პრეზენტაციაზე ასევე გამოფენილი იყო მისი ნამუშევრები, ნახატები პოლიეთილენის ნარჩენებით. გიული ჩოხელის შემოქმედებაზე მეგობრებმა ისაუბრეს, მწერალთა კავშირმა კი მომღერალი დააჭილდოვა. აი აქედა ნუკა გამორჩა მისი ჯაზური ნიკერო. წერალთა კავშირმა გადაწყვიტა, რომ მოგანიჭოთ ქართული კულტურის ამაგდარის წოდება. ჯაზის ლეგენდა შემოქმედებით ცხოვრებას წერით არასრულებს. მისთვის ეს ერთი ეტაპი იყო, რომელსაც, როგორც თავად ამბობს, კიდევ ახალი დაემატება. ეს გადაგორებაა ჩემი ცხოვრების და მე ვფიქრობ, რომ ეხლა კიდე სხვა ეტაპი იწყება, მესამე ეტაპი იწყება ჩემი ცხოვრების. თუ ცოცხალი ვიქნები, არ გავამხელ რა მინდა რომ გაუკეთო კიდე ჩემ ხალხს, მაგრამ ისე ვიქნება, მე მგონი სენსაცია. ბანდიანა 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 ბანდიან